მოგესალმებით. მე გახლავართ ტიუკების ვიდოსტატი 12 წლიანი უწყვეტი სტაჟით იძინა კოპერფილდი. ეს კი პოლიტიკური ცირკია. მადლობთ, მადლობთ. დღეს შემოგთავაზებთ დაუვიწყარ სანახაობას. ვიძინა კოპერფილდი თქვენს თვალწინ გაწვდის ახალ პრემიერ-მინისტრს. შეგებეთ. ობიექტურობისთვის პრემიერ-მინისტრის გაწვდას შეაფასებს ხალხის დამსახურებული წარმომადგენელი, ყველასათვის საყვარელი ტრედი ბატონი ვაჟა. მადლობა, ბიძი, ჩემი შეფასება რადუნდა. შენ რასაც გთავაზობ, ბოლო 12 წელია, ხალხი ჭამს ყველაფერს. ისრუტავენ იმენა გრუბელუვით. რაინა გასკაცო შენ, რაინა. აბა ირაკლი. მე, ბატონო ბიძინა, მე მიძახით, ხო? ო, შენ კიდე აქ ხარ. ვერ გიხსენებ რომელი ხარ. მე ვერ ბატონო ბიძინა, თქვენი საყვარელი და მორჩილი პრემიერი, თქვენი ირაკლი ღერიბაშვილი. მე იმდენი პრემიერი გამომიცვლია, რა ვალდებული ვარ ყველა მახსოვდეს. ბორჯომები რომ დამქონდა, იქიდან მაინც არ გახსოვეთ. ო, ახლა გამახსენდი. დამელოდი აქ, ერთ საინტერესო ნომერში დამჭირდება შენი დახმარება. აბა ირაკლი, დაიწყოთ. ახლა ირაკლი კობახიძე პარტიის თავმჯდომარის კამიდან გადახდება პრემიერის კამზე. ცეცხლოვანი რგოლის გავლი. რაიმე, იჭვი ბატონო ბიძინა, მიშველეთ რამე. ეუ ნახეთ ბატონო ბიძინა, რა მოუხერხებელი და მოუქნელია. მე ისეთი მაგარი ვიყავი და ისეთი გაწრთნილი ვიყავი, ცაში რომ ხტებოდი სამაგ სალტოს ვაკეთებდი და ჰაერში იქ ჯერ გიხდიდი მადლობას ბატონო ბიძინა. კი ბიძი, მეც ნანახი მაქვს. ეს მართლა მაგარი გაწრთნილი იყო, აი. აბრაკადაბრა, შეუბედურო. გულს თუ გაიტეხ ირაკლი. ისე გამოგწვნი. ჩემს გამო რგოლში კი არა, ნეფსის ხუნჩში გაძვრები. მომდენო ტრიუკისთვის მომემზადოთ. ახლა ირაკლი კობახიძე თქვენს თვალწინ აიღებს ქთავს და იმართლებს თავს. აბა ირაკლი, აიღე ხალხის ფული. რა კარგია ბევრი ფული. ოღ მერთო, რა საოცრება. ისე აიღო ქთავი, მე ვერაფერი ვერ გავიგე. ვაჟაძია, აბა გითხეთ საიდან აქვს ამდენი ფული? ირაკლი, ხელფასი რო დაბალი გაქვს. საიდან ამდენი ფული, ბიძი? мама мачука пенсионерма мамам. ეუ ბატონო ბიძინა, საერთო დერევის დამაჯერებელი და გახსოვთ მაგ ფრაზას მე უფრო საკაიფოდ ვამბობდი. მემემ მაჩუკე, მემემ. აუ რემეგრევა მოპრესე, მემემ, მემემ. არა უშას, ეს ის ისწავლის. ჯერ ქორფა პრემიერია. აბა ირაკლი, ახლა მოემზადე ყველაზე რთული ფაქტიურად სასიკვდილო ნომრისთვის. ახალი პრემიერი თქვენს თვალწინ გახერხავს ძველ პრემიერს. საღულ ბიძი, პური არ არის თორე სანახაობაში იმენა ბადალი არ ყავს რა. გახერხავსო ეს რა თქვა ჩემი კაი ნიკოლაი. დიდი მადლობა ბატონო ბიძი რომ ასეთი ორიგინალური ნომერი მოიბრით ჩემი მონაწილეობით. პირდები საერთოდ არ მიტკინება, ვერეფერს ვიგზობ, თქვენი სიყვარული იქნება ჩემი ანესთეზია. აბრაკადაბრა! ოპა! ესეც ასე, შოუ შედგა. ახალი პრემიერი გაწვდილია, ძველი გახერხილია. ეუ რემეგერიე ბატონო ბიძინა, რა. იმინე შოუმენი ხარ, რა. ეხლა გამომთელი ბალბატი, ხო? ჩემო ირაკლი, ახლა ხალხი ისე გაღიზიანებული, საერთოდ არ მაწყობს შენი გამთელება. რაიმე, რა ესე მე ბატონო ბიძინა, სულ ესე უნები ხა? სულ არა, ხალხის გაბრაზებას და მეხსიერებას თავის ვადა აქვს. ხო და ეს გაბრაზებას რომ დავიწყებას მიეცემა, შენი გახერხილი შეული და გატეხილი სახელი ერთიანად გამთელდება. მენდე. დიდი მადლობა ბატონო ბიძინა. შეულის ორივე ნაწილი ცალცალკე გიხდით მადლობას. მადლობა? მადლობა. ბიძი, ჭამს ვითომ ხალხი ამას? ე, ჩემო ვაშიკო. უფასო ფულის დაპირების შემდეგ ამ ქვეყანაში ხალხი ყველაფერს ჭამს.